მოგესალმებით, გამოცხადებულ ბარდან უშახეით, დიდი მადლობა მოგწონებისთვის. დიდი მადლობა ჩვენს უცხოელ პარტნიორს მოძრაობის თეატრს მასპინძლობისთვის. 9 თანამედროვე ქართულ დრამატურგს, რომელიც არიან სამი სხვადასხვა თავის წარმომადგენლები. დიდი მადლობა რომ ქმნიან თანამედროვე ქართულ დრამატურგიას, საინტერესო პიესებს წერენ და მადლობა მკითხველს. მნიშვნელოვანია ისიც, რომ აი ხარდამჭერები ვახსენე, ვიდიო აკეთებ აი ეს დღევანდელი ქართული დრამატურგის კანონი კულტურის სამინისტროს ხარდამჭერით გამოიცა და აი ამ ინიციატივას გვერდით დაუდგა თვითონ თეატრი. მე ვფიქრობ, რომ აი ეს კრებული მათ გასცემს პასუხს, თუ რადგან ფიქრობენ დღეს თანამედროვე ქართული დრამატურგები. სწორედ ეს იყო ამოსავალი, რომ ყოფილიყო კითხვებზე აი ეპასუხა იმ თქვათ ინტერესი და ეკმაყოფილებინა თქვათ იმ კითხვებს, რომელზეც შეიძლება გაუჩნდეს კითხვა რა ხდება დღეს თანამედროვე დრამატურგიაში. აქ თქვენ ნახავთ, ეს აქ არის იმიგრაციის პრობლემა, აქ არის რომის თემაც, აქ არის საკუთარ იდენტიფიკაციის თემაც. იგივე ვთქვათ ლაშა ფუღაძის შემთხვევაში, ეს არის გარკვეული პარალელები და კავშირები მითოლოგიასთან, წარსულთან და ყველა ის საკითხი, რომელიც დღეს შეიძლება ქართულ ავტორს აწუხებდეს, ამ კრებულში მე ვფიქრობ, რომ კარგად არის ასახული. ძალიან მიხარია, რომ თვითონ აი ამ დარბაზში ცხედარი ავტორები აი ეს ერთად შეკრების საშუალება იშვიათად გვეძლევა ხოლმე და ორივე სიტყვა თუ არ შეგაწუხებთ, მე მინდა რომ თქვენს მოგმართ. რაც შეიძლება ჩემპიონსს, ეს არის რამდენიმე პიესა მართალმძამდებით, რომელსაც ქვია დიქტატურა, ეს პიესა გამოსავლი პრინციპში შემთხვევით შეუკეთა მივეცი, გავიგებ BBC-ის რადიო თეატრიდან განცხადებული კონკურს, შემთხვევით დავალება შეკვეთა და დავწერეს პიესა გამოსავლი და ეს პიესა გამოიმარჯვა BBC-ის საერთაშორისო კონკურსში. მოკლედ რომ ვითხრათ, ეს ძალიან თანამედროვე დროს ეხებოდა, 4 წელს დავწერე, როდესაც ქვეყანაში მართლაც იყო ჩემი აზრით და ჩემი იყო დიქტატურა. მე ვფიქრობ, რომ აი პიესები, რასაც ვიცნობ უმეტესობას თანამედროვე დროს ასახავს, დიდი მადლობა ეს პიესებისე შეარჩია იმის მიხედვით, რომ ასახავს დრო და რაციოციოს და 90-ი წელი, არის საუკუნის გაუძრებს დროს პიესები, მაგრამ ამ შემთხვევაში რაღაც პერიოდი გავადა ჩვენს მომავალთანობას, ეცოდინება რა ხდებოდა მეოცე საუკუნის ბოლოს, 21 საუკუნის დასაწყისში ქართულ დრამატურგიაში და საზოგადოებაში, ქართულ საზოგადოებაში. ჩემი მეგობრები, მეგობრებად თქვენ კოლეგები, ის შესულები არიან ამ კრებულში, ყველა შემოქმედებას ასე თუ ისე ვიცნობა, ხელი პასუხის გეგმებით ვაცხადებ ამას, ჩემ თავზე არ ვლაპარაკობ. ყოფილი ვარ სხვა ქვეყნებში თეატრალურ ფესტივალებზე, წაკითხული მაქვს თანამედროვე ევროპული პიესები და აბსოლუტურად იმ დონეზე დგას ქართული დრამატურგია, რაც ხდება ევროპაში, აბსოლუტურად არ ჩამოვარდება, რა ვიცი, ბასა მე მგონი ასეა, ხო, ჩვენ ჩემს და ვლაპარაკობ, მე ვლაპარაკობ ჩვენ კოლეგებზე პირველ რიგში. ამიტომ მე მგონი, რომ ახლა დღეს რაღაცნაირად ისე დაიწყო ამ ყველაფერსა წინ წამოწევა და დიდი მადლობა თამარს ამისთვის, იმიტომ რომ ჩემი სიურპრიზი იყო, რომ რაღაც უცხოთ რაღაც გამომიერო კრებული კეთდება, სადაც ჩემი პიესა შედის, მე რომ გადავხედე სიას, თუმცა იმიტომ არ ხარდა, რომ ერთხელაც წერტხომ ერ გამომგზავნა შემი პიესა წავიკითხო და საშუალება მოგვიწავლა, ეს იგულა ყველაფერს გადავხედო.
ყველას ხოლეს მაშინ ომზე დაეწერათ პიესები და მაშინ დავწერე ეს და უბრალოდ დაეწერა ესე რომ ну ახლა უმირო ცუდია ესე ცოტიცის ყველამ და ვიფიქრე რომ წავსულიყავი სხვა გზით და მეფიქრა იმისთვის შეიძლებოდა ალბათ ერთად ადამიანები ვისაც რომ იყო კარგი რაღაცა რამხრივ და მე წავედი რამდენიმე ვარიანტი იყო რომელ ადამიანებს რატო შეიძლება აძლევდეს ხელს ომი და უბედურება ну ერთ-ერთი აღმოჩნდა ვალერი მე გამახსენდა ჩემი ვალი ბანკში და ასე შევხედი და მოკლედ აზარჩინა დავაგდირის ბანკი და ასე შემდეგ ეს ოპიეს კიდევ ერთხელ დიდი მადლობა იმისთვის რომ აქ ვარ მენ დავთქვა რომ საერთოდ თემ სოფიოში ძალიან დიდი ინტერესია დრამატურგიის მიმართ და ჩემს კითხვებზე ესწრებოდნენ ავსტრიელები, გერმანელები, ლიტველები, ინგლისელები და ყოველთვის დიდი ინტერესით მეკითხებოდნენ მე ვინ არიან ეს დრამატურგები და როგორია საერთოდ დრამატურგიის მდგომარეობა საქართველოში და მეც ვახორდი რომ ეს არის კონტრაქტი თქვენ შეგიძლიათ ტიპოვოთ უამრავი ძალიან საინტერესო პიესა მაგასთანაც მიჩნევა რომ 2008 წელს მოხდა რაღაც სტაგნაცია მე მგონი იმიტომ რომ თვითონ საზოგადოება იყო შოკში და თითქოს რაღაც გამოდიოდა ამ შოკიდან და ეს ყველაფერი გასაგებია მაგრამ მე მაქვს იმედი რომ ეს დავამთავრო ჩემს საქმეს იმიტომ რომ ჩვენს მოსკოვში გვინდა გამოცეთ ქართული დრამატურგიის ანთოლოგია შეიძლება პიესას, რომელიც შეცვლილია უკანში, ეს არის თეატრალური სერიალის ერთ-ერთი სერია, უკვე დასერილი არის მეორე პიესას ამ სერიიდან და იგივები მაქვს, რომ სუმარე ალბათ სხვა სერიები დამაშტება აი ამ სერიიდან. ჩვენც მოძრაობის თეატრი ვცდილობთ რომ ეს პროგრამა პროექტს მხარი დაუჭიროთ. დღევანდელ დღეს წარმოვიდგენთ ირაკლის ოლმანაშვილის პიესას „მარილი“, რომელიც გააკეთა რეჟისორმა ვატო ჯუღელმა და ძმისინაში სამი ახალგაზრდა მსახიობი წაიკითხავს პიესას თინათინ გვაზავა, ნიკა ჩხაიძე და ვატო წულუკიძე. რუსები რას ამბობენ? ნო, არც არაფერს. რას ამბობენ? ყველა მხრიდან მომგლები არიან. აფხაზეთში კომენგენი არიან, მამისონის უღელტეხილი წაუღიათ და აზერბაიჯანის და სომხეთის მხრიდანაც მოადგნენ საზღვარს. თავრობა რას ამბობს? ო, თავრობას ევროპის იმედი აქვს. ტყუილია, ტყუილი, ჩვენს გამო ევროპა რუსეთს არ გადაინტერებს. მაშინ დამნებდეთ, ხა? რას ამბობ? რას გამაგებინე? რას ამბობ? ეტყობა ლენინს არ იცნობ შენ, ბოლშევიკები არ იცი ვინ არიან. ო, მაგათ საკუთარი მეფე არ დაინდეს, ღმერთის მაგათ არ სწამთ და არაფერია. აბა რა გინდა ისე ვოვნი? არა ხომ ვიცი რომ მთავრობა ემიგრაციაში გაიქცევა და ჩემი ბაჟიკასნაირ ბიჭებს შეაკლავენ ამ ქვეყანას. დიახაც ომი, ომი. ომს ჩამოხსნისკენია. აი, მე თბილისის თავზე წითელ დროშას ვერავიდან. კარგი მოეში რა მაქთობს, ნუ მიხეთ კაბულს. არა ეს ბიჭი როგორ აგვიანებს, სად არის ამდენ ხანს? შენ არ თვიმარილის მოსატანად წავიდაო? თობს კიდებს კედელზე. ნეტა ემიგრაციაში წასულიყო და სულ არ დავეძებ მაგმარებს. ხო შენ შემაგისმკვლელო შენ?